27 ივლისი აქტიური ხუთშაბათი და მიმდინარე მოვლენები, მაგალითად ისტორიაში პირველად გაერთიანებული სამეფოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ქალი იქნება გლობალური ბიზნეს ფორუმი, რომელსაც საქართველოს 15-16 სექტემბერს უმასპინძლებს და სხვა მრავალი. კვანცავარ ღაღიძე, ეს ქალების ნარატივია, დღევანდელი სტუმრების ვინაობას ანონსის საშუალებით ვიგებთ. Life and Style საქართველოს საერთაშორისო პრინტ ფესტივალს უმასპინძლებს. რას ითვალისწინებს პროექტი და რამდენად მნიშვნელოვანია თანამედროვე ვიზუალური ხელოვნების განვითარებისთვის. ნანა ყირმელაშვილი, პრინტ ფესტივალის დამფუძნებელი ნარატივით. ასევე საინტერესო ნარატივი ქართულ-გერმანულ ეკონომიკურ-კულტურული ასოციაციის პრეზიდენტთან და საერთაშორისო მუსიკალური სკოლის გენერალურ დირექტორთან ნინო ყამბეგაშვილთან ერთად. ეს ქალების ნარატივია. ხვდებით ერთმანეთს ზუსტად 11-ზე TV პირველის ეთერში. მიმდინარე მოვლენებით ვიწყებთ გადაცემას და როგორც უკვე დავაანონსეთ, 21 საუკუნის გამოწვევები ბიზნესში, ეს არის გლობალური ბიზნეს ფორუმის მთავარი თემა, რომელსაც საქართველოს 15-16 სექტემბერს უმასპინძლებს. ღონისძიების მიზანია მსოფლიო ბიზნესში ქალების გაძლიერება, წახალისება და კონტაქტების გაღრმავება. ფორუმის ფარგლებში სექტემბერში 200-ზე მეტ ადგილობრივ და საერთაშორისო დელეგაციას ელიან. მათ შორის იქნებიან როგორც მთავრობის წარმომადგენლები, ასევე მსოფლიოში ცნობილი ბიზნეს კომპანიების მფლობელები, აღმასრულებელი დირექტორები, ინვესტორები და უცხოელი მეწარმეები. ღონისძიებაზე 11 გამომსვლელი და უმრავლესობა ქალია მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან დიდი ბიზნეს გამოცდილებით. თანამედროვე ბიზნეს გამოწვევებზე ისაუბრებენ ქეთევან ბოჭორიშვილი, ანა კლიასეთის აღმასრულებელი დირექტორი, მეგი სემპლი, გლობალური ბიზნეს მენეჯმენტის საკონსულტაციო ფირმის Experience Corps Ltd-ს დამაარსებელი, ასევე სანე მოქტარი, თურქეთის ქალმეწარმეთა ასოციაციის პრეზიდენტი და სხვა სპიკერები. გლობალური ბიზნეს ფორუმი საქმიან ქალთა გაერთიანების მიერ ორგანიზებული UEBL ეს გუნდი მუშაობს უკვე 10 წელს და წარმატებული ქალებისგან შედგება. გაერთიანება წარმატებით თანამშრომლობს ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან და შედეგებს აუცილებლად მოვიკითხავთ ცხადია ქალების ნარატივით. ისტორიაში პირველად გაერთიანებული სამეფოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ქალი იქნება რიჩმონდის ბარონესა ბრენდა მარჯორი ჰეილი. მისი კანდიდატურა დიდი ბრიტანეთის დედოფალმა დაამტკიცა. ბარონესა ჰეილი ახალ თანამდებობას 2017 წლის 2 ოქტომბერს დაიკავებს. ბრენდა მარჯორი ჰეილი დაიბადა 1945 წლის 31 იანვარს. ის არის რანგით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მოსამართლე დიდ ბრიტანეთში. უწყებაში, სადაც ძალიან ცოტა ქალი მოღვაწეობს. ჰეილის სპეციალიზაცია საოჯახო სამართალია, როგორც The Independent იტყობინება. 2013 წელს ბარონესა ჰეილი აპროტესტებდა ქალების და უმცირესობების წარმომადგენლების არარსებობას უზენაეს სასამართლოში და უწოდებდა ამ სიტუაციას საშინელს. იზიდი გოგონა, რომელმაც სიცოცხლის რისკის ფასად დააღწია თავი, ტერორისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს ტყვეობას სასტიკ პირობებში გატარებულ თვეებს იხსენებს. ეხლასი 14 წლის იყო, როცა ჩრდილოეთ ერაყში ტერორისტების ტყვეთ ჩავარდა, ამჟამად კი ის გერმანიაში ცხოვრობს. გოგონა ამბობს, რომ 2014 წელს დატყვევების შემდეგ ის ერთ-ერთმა ტერორისტმა 150 ტყვე ქალს შორის ლატარიის პრინციპით ამოარჩია და შინ წაიყვანა, სადაც 6 თვის განმავლობაში აუპატიურებდა. ეხლასი იხსენებს, რომ თავის მოკვლაც კი სცადა, თუმცა არ გამოუვიდა. ტერორისტისგან გაქცევა კი იმ დროს შეძლო, როცა ჯიჰადისტი საბრძოლველად იყო წასული. მან ლტოლვილთა ბანაკში აფარა თავი, შემდეგ კი გერმანიაში ფსიქიატრიულ ჰოსპიტალში გადაიყვანა, სადაც ამ დრომდე რჩება. გოგონა ეტაპობრივად უბრუნდება ცხოვრების ნორმალურ პირობებს. ლატვიაში გადავინაცვლოთ. ლატვიურმა Creative Mode-მა შექმნა სამაჯურის თირი, რომელიც მძღოლებს საჭესთან ჩაძინების საშუალებას არ მისცემს. სამაჯური გულისცემას აკვირდება და როგორც კი ჩათვლის, რომ დაღილობამ საფრთხის დონეს მიაღწია, ელექტრომუხტს გამოიმუშავებს. ელექტრომუხტი სიცოცხლისთვის უსაფრთხოა, გაღვიძებისთვის კი საკმარისი. ორგანიზმში გამომუშავდება სეროტონინი, ადრენალინი და კორტიზოლი, ძილის ჰორმონი მელატონინი კი მცირდება. სამაჯური ნოემბრიდან გაიყიდება $199. მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ნივთი. გერმანელი ექსპერტები ზაფხულში ნაყინის მიღებას უარყოფით გავლენაზე საუბრობენ. კვლევას გერმანიის სანიტარო-ეპიდემიოლოგიური ლაბორატორია აქვეყნებს. აღმოჩნდა, რომ თუ ნაყინის შესაბამის პირობებში საკმარისად დაბალ ტემპერატურაზე არ ინახება, მასში მიკრობები მრავლდება, რამაც ადამიანი შეიძლება მოწამლოს კიდეც. ასევე მნიშვნელოვანია შეფუთვის ჰერმეტულობის დაცვაც. ექსპერტები მოსახლეობას მოუწოდებენ განსაკუთრებული ყურადღება ნაყინის შეფუთვას მიაქციონ. კვლევის ჩასატარებლად გერმანიის სხვადასხვა ქალაქში ნაყინის 259 ნიმუში აიღეს, მათგან 40
20% შემთხვევაში შეფუთვასთან დაკავშირებით ექსპერტებმა უკმაყოფილება გამოთქვეს. ნაყინის მოყვარულთათვის ყურადსაღები ინფორმაცია მე ასე ვფიქრობ. მომხმარებლის მოზიდვის მიზნით 6 წამიანი რგოლების გამოშვება მსხვილმა კომპანია ლორეალმა დაიწყო წლიდან წლამდე ონლაინ ვიდეო რეკლამის ქრონომეტრაჟი სულ უფრო შემცირდება. ასეთ დასკვნამდე მივიდნენ კომპანია Cisco-ს სპეციალისტები, როგორც კომპანიაში აცხადებენ, ონლაინ ვიდეო რეკლამის ბაზარი ახალი ფორმატების ძიებაშია. ფრანგულმა ბრენდმა ლორეალმა გასულ წელს უკვე გამოუშვა 600 სარეკლამო რგოლი, რომლის ხანგრძლივობაც 6 წამს არ სცილდება. როგორც კომპანიაში აცხადებენ, ასეთი გადაწყვეტილებისკენ იმ ფაქტმა უბიძგათ, რომ ბრენდებისა და კომპანიების უმრავლესობა ცდილობს ინტერნეტში მოახდინოს 30 წამიანი სატელევიზიო რეკლამის ადაპტირება, რაც დიდი შეცდომაა. ინტერნეტ კომუნიკაციის ერაში ვფიქრობთ 30 წამიანი რგოლის ნახვა საკმაოდ გადაღლის მომხმარებელს. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ ინტერნეტში მომხმარებელს 5-6 წამის შემდეგ შეუძლია რეკლამის გამოტოვებაც, აღნიშნავენ ლორეალში. მომხმარებლის ყურადღების მიპყრობის მიზნით ლორეალში ასევე გეგმავენ სრულად გადაერთონ 10 წამიან სატელევიზიო რეკლამებზე. ინოვაციური ლენტი, რომელიც ქალებს სექსუალური ძალადობისგან დაიცავს, მასაჩუსეტსის ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ინჟინრებმა ახალი წებოვანი ლენტი შექმნეს, რომლის ტანისამოსზე დატანითაც შესაძლებელი ხდება სექსუალური ძალადობის შესახებ დროული შეტყობინების გაგზავნა. ახალი გამოგონების ავტორების თქმით, ეს არის თავდაცვის ინოვაციური მექანიზმი ქალებისთვის, რათა მათ უფრო უსაფრთხოდ იგრძნონ თავი. წებოვანი ლენტი შემდეგნაირად მუშაობს, ის აფიქსირებს უხეშად შეხებას ტანისამოსზე და გზავნის პირველ ინტერაქტიულ სიგნალს სმარტფონზე. ქალს აქვს 30 წამი იმისთვის, რომ უპასუხოს სმარტფონის ეკრანზე გამოტანილ შეკითხვას დაეთანხმოს, ან უარყოს, რომ ის შეხება მისი ნებით მოხდა. თუ ქალი 30 წამში პასუხს ვერ დააფიქსირებს, ავტომატურად იგზავნება შეტყობინება წინასწარ შერჩეულ 5 ნდობით აღჭურვილ საკონტაქტო პირთან. შეტყობინებას თან ახლავს რუკა, რომელზე ზუსტად არის მინიშნული ის ადგილი, საიდანაც ინფორმაცია გაიგზავნა. ლენტს აქვს ხელით ჩასართველი ღილაკი ამასობაში, იმ შემთხვევაში, თუ მსხვერპლი არ არის გათიშულ მდგომარეობაში და მას თავად შეუძლია განგაშის სიგნალის გაშვება. თუმცა, თუ მას არ შეუძლია მოძრაობა, სენსორული ლენტი თავისით მოვა მოქმედებაში. ახალი გამოგონება იმდენად უხილავი და კომფორტული სატარებელია, რომ ის შეიძლება ნებისმიერ დანისამოს მიეკრას, ასევე შესაძლებელია მისი გარეცხვაც ელექტროკომპონენტის მოცილების შემდეგ. ჯერ უცნობია, როდის და სად იქნება შესაძლებელი ამ გამოგონების შეძენა, თუმცა აუცილებლად მივაქცევთ ამ ინფორმაციას ყურადღებას და ამ უძრავ ინფორმაციას ცხადია მოგაწვით თქვენ. ჩინეთის ქალაქ თიანცინში 55 წელს გადაცილებული ქალების მონაწილეობით ბიკინის კონკურსი Grand Bikini მოეწყო. ამ კონკურსის შესახებ Daily Mail წერს. ქალებს შორის შეჯიბრი აკვაპარკში ჩატარდა. გაზეთის ინფორმაციით ეს კონკურსი უკვე ზედიზედ მესამე წელია ტარდება. ორგანიზატორების ჩანაფიქრით კი მონაწილეებისთვის ამ კონკურსში მთავარი არა პრიზის მოპოვება, არამედ სიამოვნების მიღება და მაყურებლისთვის სიამოვნების მინიჭებაა. ჩემს ასაკში ბიკინის კონკურსში მონაწილეობის მიღება ნიშნავს, რომ ბედნიერი და ჯანმრთელი ვარ, აცხადებს 78 წლის მაცზინი, რომელმაც სიმსივნე დაამარცხა. დეფილეს გარდა მონაწილეები ერთმანეთს ცეკვაში და ნაციონალური კოსტიუმების წარმოდგენაშიც გაეჯიბრდნენ. აი ასეთი ინფორმაცია შთამბეჭდავი კონკურსის შემდეგ კონცენტრირებას უკვე სტუმრების ბლოგზე რამდენიმე წამში ვახდენთ. Helen DeGeneres დაიბადა 1958 წლის 26 იანვარს მეთაერიაში. 1994-98 წლებში DeGeneres ცნობილი გახდა სიტკომიდან Ellen, რომელიც ABC-ზე გადიოდა. ახლა მას აქვს საკუთარი გადაცემა სახელად The Ellen DeGeneres Show. Ellen-ს აქვს მოგებული აკადემიის ჯილდო, Grammy, 13 Emmy, 14 People's Choice Awards, Primetime Emmys და სხვა. ის არის ასევე 3 წიგნის ავტორი. მისი სამივე წიგნი შესულია ნიუ-იორკის ბესტსელერებში. My Point and I Do Have One ერთ-ერთი წიგნი, რომელიც ყველაზე ძვირად გაიყიდა და The Funny Things Is 10 კვირის განმავლობაში იყო პირველ ადგილზე. 1997 წელს Oprah Winfrey Show-ში განაცხადა, რომ იგი არის ჰომოსექსუალი. ამჟამად ელენი დაქორწინებულია პორშე დე როსიზე. ელენის Times Magazine კავერის ნახვის შემდეგ, რომელზეც ღიად ჰქონდა აღიარებული, რომ იყო ჰომოსექსუალი, ჟურნალის წარმომადგენლებმა ერთხმად აღიარეს ყველაზე კარგად გაყიდვადი, რომელიც ოდესმე გამოუშვიათ. სანამ ელენი დაიწყებდა თავის კომედიურ კარიერას, იგი სხვადასხვა ადგილებში მუშაობდა. პირველად მიმტანად ბარში, სახლის მომხატავად, მეჯინიბეთ, ბარის პატრონად, იურისტის დამხმარედ და მტვერსასრუტის გამყიდველად. ელენ დეჯენერესის შოუ მოიპოვა დღის შოუს 32 Emmy. ის ასევე გახლავთ საუკეთესო ქალი მსახიობი, სატურნის მფლობელი და აქვს ჯილდო მიღებული გახმოვანებისთვის ნემოს ძიებაში. ელენი ასევე იყო რიგით 38 და 39 ყოველწლიური გრემის დაჯილდოების წამყვანი. 2003-2005 წლებში იგი რიგით 55 და 57 ემის დაჯილდოების წამყვანი გახდათ. 2007 და 2014 წლებში კი რიგით 79 და 86 აკადემიის დაჯილდოების წამყვანი. ელენ დეჯენერესის წლიური ხელფასი 65 მილიონ ამერიკულ დოლარს შეადგენს. ჯამში კი ყველანაირი შემოსავლით ის 200 მილიონ ამერიკულ დოლარს გამოიმუშავებს.
ის ერთადერთი ქალი პრემიერ-მინისტრია ინდოეთის ისტორიაში. BBC-ს 1999 წლის გამოკითხვის შედეგად კი 1000 წრეულის ქალი გახდა. ინდირა პრიადარშინი განდი, ინდოელი პოლიტიკოსი და ინდოეთის ნაციონალური კონგრესის ცენტრალური ფიგურა. ინდირა განდი ინდუიზმის წმინდა ქალაქში ალაჰაბადში 1917 წელს ინდოეთის დამოუკიდებლობისთვის მებრძოლთა ოჯახში დაიბადა. ინდოეთის დამოუკიდებლობის აღიარების შემდეგ განდის მამა ქვეყნის პირველი პრემიერ-მინისტრი გახდა. ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის პოლიტიკურ ბრძოლაში ოჯახში ქალბატონებიც აქტიურობდნენ. ინდირას დედა და ბებია არაერთხელ იქნენ დაპატიმრებულნი სწორედ ამ აქტივობის გამო. ინდირა განდი მაჰათმა განდის 2 წლის ასაკში შეხვდა. როგორც სანსკრიტში ეროვნული წინამძღოლის სახელი იშიფრება, დიდსულოვანი პატივსაცემი მოხუცი ინდირაზე მას შემდეგ დიდ და დადებით გავლენას ახდენდა. სწორედ მის რჩევით ინდირამ 8 წლის ასაკში მშობლიურ ქალაქში თავისი პირველი საქმიანობა წამოიწყო და ქსოვის შემსწავლელი ბავშვთა გაერთიანება დააარსა. ასევე პატარა ასაკიდან იყო ჩართული სხვადასხვა დემონსტრაციებში. ინდირა განდის უმაღლესი განათლება 1934 წლიდან ცნობილი პოეტის თაგორის მიერ დაარსებული სახელმწიფო უნივერსიტეტით იწყება. თუმცა დედის გარდაცვალების შემდეგ მას ევროპაში გამგზავრება უწევს და იქ უკვე ოქსფორდის კოლეჯში ინგლისში განაგრძობს სწავლას. მეორე მსოფლიო ომის პერიოდში ინდირა ისევ ინდოეთს უბრუნდება და მიუხედავად რელიგიური ასევე კასტებს შორის ბარიერებისა, მალევე ცოლად ფეროს განდის მიყვება. 1942 წელს ცოლ-ქმარი დაპატიმრებულ იქნენ. ინდირა განდი ციხიდან კი 1953 წლის მაისში გათავისუფლდა. მას 2 ვაჟი შეეძინა. 1964 წელს მამის გარდაცვალების შემდეგ ინდირა განდის პოლიტიკური კარიერის აღზევების ხანა იწყება და 1966 წელს ის უკვე ინდოეთის პრემიერ-მინისტრი ხდება. ინდირა განდის მმართველობის პერიოდში მოხდა ბანკების ნაციონალიზაცია, ასევე სწრაფი ტემპებით ვითარდებოდა მრეწველობა. სწორედ ინდირა განდის პრემიერ-მინისტრობის დროს მოხდა მწვანე რევოლუცია, რომელმაც ინდოეთის სოფლის მეურნეობას მნიშვნელოვანი პოზიტიური ცვლილებები მოუტანა. საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევაში დადანაშაულებული ინდირა განდი 1975 წელს თანამდებობიდან სასამართლოს მიერ იქნა გათავისუფლებული, ხოლო 1977 წელს მან საპარლამენტო არჩევნები დანიშნა, სადაც წააგო კიდეც. ის და მისი ოჯახი ორჯერ იქნა დაპატიმრებული კორუფციაში მონაწილეობის ბრალდებით. 1978 წელს განდი კვლავ იქნა არჩეული პარლამენტში და მალევე დაიბრუნა პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. 1980-დან 84 წლამდე სიღარიბესთან და პაკისტანთან მებრძოლ ინდირას ბევრი ტრავმა და ცხოვრებისეული სირთულე შეხვდა. ბოლოს კი მოკლული იქნა პირადი დაცვის მიერ. ინდირა განდის ანდერჩი წერია, რომ საავტორო უფლებები წიგნებზე და პატარა ფერმა, ასევე სახლი მის შვილიშვილებს რაჰულუს და პრიანკეს რჩებათ, ხოლო სიხარულის სამფლობელო მისი მამის ჯავაჰარლალ ნერუს სახელობის ფონდს გადაეცემა. ხელოვნების და პოლიტიკის სინთეზი მის ცხოვრებაში, საერთაშორისო მოღვაწეობა, ქველმოქმედება და უცხო ქვეყნიდან ზრუნვა თანამემამულეებზე. თანამშრომლობა საქართველოს ეკონომიკის, კულტურის, საჯელახსრულების და დიასპორის სამინისტროებთან, ასევე აფხაზეთის მთავრობასთან, ბევრი საინტერესო ინიციატივა და უკვე მრავალი განხორციელებული პროექტი, რომელიც ჩვენმა რესპონდენტმა გერმანიიდან დაგვიანონს. გვახსოვს მასტერკლასების, კონცერტების, საერთაშორისო შესაძლებლობების შესახებ ქართულ-გერმანული ეკონომიკურ-კულტურული ასოციაციის პრეზიდენტი ნინო ყამბეგაშვილი ნარატივით უკვე საქართველოსდან და ქალების ნარატივის სტუდიიდან. მოგესალმებით ნინო. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, იმიტომ რომ ჩამობრძანდით საქართველოში და მოხვედით ჩვენთან გადაცემაში პირობის მიხედვით. 1998 წელს გერმანიაში გამგზავრება სწავლისთვის, კარგად გვახსოვს ეს თემაც განვიხილეთ ჩვენ, მაინის ფრანკფურტის კონსერვატორიის წარმატებით დამთავრება. ჩვენ თქვენს უცხოეთში მიღწეულ წარმატებაზე უკვე ვისაუბრეთ და პირობაც დავიტოვეთ, რომ ქალების ნარატივში კიდევ ერთხელ აღნიშნავ, არა მხოლოდ გერმანიიდან, არამედ პირდაპირ სტუდიიდან ჩაერთვებოდით, პირობაც ასრულდა და პირველ რიგში პოლიტიკურ კარიერას ვიკითხავ. მახსოვს მაშინ საუბრობდით ამაზე, მახსოვს არჩევნებისთვის ემზადებოდით ქრისტიან-დემოკრატიული გაერთიანების ფარგლებში, ხო? როგორ მიდის მზადება სექტემბრისთვის? სექტემბერში. კარგად მახსოვს. ძირფასო პანცა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ მომეცა კიდევ ერთხელ თქვენ გადაცემაში მონაწილეობის მიღება. სხვაგვარად შეუძლებელი იყო. იმიტომ რომ ძალიან დიდი ყურადღებით ვადევნებ თქვენ გადაცემას თვალს და მიმაჩნია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ისედაც დისკრიმინებულ ქალებს კი, ეს გლობალური პრობლემაა გეთანხმებით. შენ გადაცემაში გვეძლევა ამის საშუალება, რომ ვილაპარაკოთ ჩვენ ძლიერმა ქალებმა ჩვენი საქმიანობის შესახებ. და ნათელი მაგალითები მივცეთ საზოგადოებას. და გავააქტიუროთ კიდევ. თავისთავად ხადია, რომ ხალხს იგივენარი უფლებები აქვს უდამეცავდნენ როგორც მამაკაცს. შეიძლება უფრო მეტი. მინდა მოგახსენა, რომ რა თქმა უნდა, ვემზადებით გერმანიაში 24 სექტემბერს გვაქვს არჩევნები, როგორც კანცლერს ვირჩევთ, აგრეთვე პარტიების საპარლამენტო არჩევნებია.
და ვემზადებით ამისთვის ძალიან აქტიურად ვარ ჩართულები. ჩემი დავალება პარტიიდან არის ამ შემთხვევაში ის, რომ კარგად ინტეგრირებულ უცხოელებს, ანუ აღმოსავლეთ ევროპიდან, ისევე როგორც ქართველებს თავის დაუცხადია. შევაყვარო ჩვენი პარტია, დავანახო ძალიან პოზიტიურად და ჩვენი პარტია ნამდვილად ძალიან პოზიტიური პარტია და ძალიან სერიოზულ პოლიტიკის გამტარებელი წლების მანძილზე. წარმომიდგენია ნინოსთან ერთად ნამდვილად პოზიტიური პარტია იქნება ამაში აბსოლუტურად. და ვემზადებით ძალიან ხარ დაუბრუნდები ფრანკფურტში უკან აგვისტოს ბოლოდან ვიწყებთ ძალიან დიდი შემართებით და ამასაც მოვიკითხავ მე აუცილებლად აქვე დავიტოვოთ პირობა სექტემბერში დაგიკავშირდებით უკვე დიდ მონიტორზე გნახავთ თუმცა საქართველოშიც მალევე დაგელოდებით საერთაშორისო კულტურულ მოღვაწეობაში შეტანილი წვლილი რომლისთვისაც დაჯილდოვდით კიდეც სუყეა და ჩვენს წინა დიალოგში სიღრმისეულად განვიხილებ სხვადასხვა მიმართულება რა ხდება მიმდინარე პროექტების მიმართულებით ვიცი რომ ახლაც ძალიან აქტიური ნაბიჯებით ვითარდება თქვენი სწორედ ეს მხარე ვინაიდან რადგანაც წლევანდელი წელი 2017 წელი არის ქართულ-გერმანულ მეგობრობის წლად აღიარებული, გამოცხადებული უფრო სწორად, თავისთავად ხადია საქართველოს სახელმწიფო ისე როგორც გერმანიის სახელმწიფო საქართველოში ძალიან ბევრ საინტერესო კულტურულ ღონისძიებას ახორციელებს და ჩვენი ანუ ასოციაციის სახელით ჩვენ ხომ არასამთავრობო ორგანიზაცია ვართ და ის რაც სახელმწიფოს თვითონ ოფიციალურად აქვს აგეგმილი პროექტები, არაჩვეულებრივი ღონისძიებები, ნუ თავისთავად ხადია ხო ძალიან კარგია და ჩვენი ქვეყნისთვის ბევრი რამ კარგის მომტანია გერმანიაში. ჩვენ თავისთავად ხადია აგრეთვე დამატებით ვაკეთებთ ძალიან საინტერესო ღონისძიებებს, რითიც რა თქმა უნდა საქართველოს თავის კარგ მხარეებს უფრო მეტად უკეთებს. ამაში აქტიურ ხართ ჩართული უკვე წლების განმავლობაში და ძალიან ბევრი პროექტია თქვენს ხარჯზე უკვე განხორციელებული. მინდა გითხრათ რომ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი არის აღსანიშნავი, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ ძალიან ბედნიერი რომ ეს შევძელი ამ ადამიანის აღმოჩენა რა ჩემი ძალიან ახლო მეგობრის დახმარებით სულ ცოტა ხნის წინ Facebook-ში ან სოციალური ქსელით გამოვაცხადე რომ ვეძებდით ფრანკფურტში ერთ-ერთი ძალიან სერიოზული ღონისძიებისთვის ოქტომბერში მწერალ, კომპოზიტორ და მხატვარ 17 წლამდე მოზარდებს. და ძალიან ბევრი ახალგაზრდა გამოგვხმაურა თავისთავად ხადია იმეილზეც მომწერეს და ძალიან გულიმწყება რომ ჯერჯერობით ყველას ვერ ვეპატიჟებთ, მაგრამ ძალიან მალე ყველას ვივიწვევთ ფრანკფურტში. ჩვენი ჩემი ძალიან ახლო მეგობარი აგრეთვე წარმატებული პიანისტი ავსტრიაში ქეთი სეფაშვილს, რომელსაც აქედან ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ამ დახმარებისთვის. მომწერა ეგრევე რომ მითხრა რომ იცი ნინო არის ძალიან კარგი და უნიჭიერესი გოგო ლიზი ბუდაღაშვილი, რომელიც აგრეთვე ესე იგი არის მწერალი, არის მხატვარი და არის კომპოზიტორი და ყველაფერი ერთად და რა თქმა უნდა ლიზას დავუკავშირდით ჩვენ და მართლა აღმოჩნდა რომ საოცარი გოგო არის ძალიან კარგი და მას დავეხმარე თავისი ნოველების ქართულიდან გერმანულ თარგმანში ეს წიგნები გამოვეცით ჩვენ და მოკლედ ლიზა მოდის ახლა ჩვენთან ოქტომბერში და იქნება მისი რამდენი ასეთი ადამიანი გყავთ ნინო აღმოჩენილი მე ვიცი რომ ძალიან ბევრი წელია სწორედ ამით დაკავებული და სხვადასხვა მიმართულებით გავიხსენებ კიდევ სხვადასხვა საინტერესო პროექტს მაგრამ თუ გახსოვთ დაახლოებით რამდენი ასეთი ადამიანი გყავთ აღმოჩენილი და გახსენდება წარმატებული უკვე მაგალითად არის ესეთი პიანისტი ანი ყიფიანი რომელმაც წელს ჩაიკოვსკის კონსერვატორია დაამთავრა ძალიან სერიოზული ხელოვანთა სააგენტოს სოლისტი გახდა საფრანგეთში თუ არ ვცდები არასწორი ინფორმაცია მაგრამ ყოველ შემთხვევაში გახდა სოლისტი ძალიან წარმატებული პიანისტი აგრეთვე მარიამ ბაწაშვილიც რომელიც მსოფლიო მასშტაბით კონცერტებს მართავს და ძალიან ლისტის კონკურსის გრან-პრის პრობელია შარშანზე თუ 3 წლის წინ გახდა და ძალიან აი ესეთი ბევრი არის ასეთი ბევრი მაგალითი კი ბატონო აგრეთვე რა თქმა უნდა ავღანეთიც ვილაპარაკე ჩვენთაც მე ავღანეთში ქაბულში ვიყავი და იმ გოგონებს რომელსაც მე ვასწავლითი მუსიკას და უკრავდნენ ჩემთან ის მათ მერე შექმნეს ორკესტრი რომელიც წელს დავოსის საერთაშორისო ეკონომიკურ ფორუმზე კონფერენციაზე მათ თავიანთი ორკესტრი დებიუტი ახლა თუ ადევნებთ მათ წარმატებას თვალყურს კი სულ მიწარმოწერაში ვარ სულ მეხვეწებიან რომ ჩავიდე წელსაც ვაპირებ ანუ დეკემბერში წასვლას ავღანეთში ასევე მასტერკლასებით ისევ ჩასვლას ისინი ჩემთან ხშირად ფრანკფურტში ჩამოდიან და ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს ავღანეთში თქვენს მიერ ჩატარებული პროექტის გამო დაჯილდოვდით კიდეც და კიდევ მრავალ ჯილდოსველით ცხადია აუცილებლად მოვიკითხავთ ამასაც თუმანიშვილის თეატრი ფრანკფურტში 2018 წელს როგორც ვიცი ამას მანამდე კიდევ თქვა ის რომ ესე იგი ჩვენი ასოციაცია საქართველოს კულტურის პალატასთან ძალიან ახლოს თანამშრომლობს რატო კიტაშვილი ძალიან კარგი მეგობარია ჩემი უყმეს ანუ მადლობას ვუხდი მას იმ თანადგომისთვის როგორ ის სულთან ანუ რაც არ უნდა ვთხოვო ყველაფერს გვიკეთებს და იმიტომ რომ ხედავს რამდენად კეთილ და მნიშვნელოვან საქმეს
აკეთებს. ისიც აგრეთვე საქართველოსთვის და დათოსთან ერთად ნოემბერში ვაკეთებთ აგრეთვე ქართული ფოლკლორული ცეკვების ანსამბლები, ახალგაზრდა მოზარდები მიყვავს აქედან. თუ შეიძლება რომ წავიკითხოთ, მიყვავს საქართველოს ბავშვთა ქორეოგრაფიული ხელოვნების ფესტივალ კონკურსების ორგანიზაცია იმედი გვიდგას ქალბატონი მათი დირექტორი ქალბატონი ნუნუკა შათირიშვილი და დათო ოქიტაშვილი და მიყვავს ორი ეს ფოლკლორული ანსამბლი, რომელიც ფრანკფურტში გამართავს ძალიან დიდ კონცერტს, რომელსაც დაესწრება ფრანკფურტის მერი და მოკლედ აი ეს ყოველთვის მასშტაბურ პროექტებში ხართ ჩართული, ნინო. ეს და უმასშტაბო პროექტებს აღარ მაშინ აზრი არ აქვს. ნამდვილად, უნდა იყოს შედეგიანი პროექტები. თქვენს მაგალითზე ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი პროექტი გახდა შედეგიანი, მე არ ვიცი უშედეგო პროექტები არ მომიკითხავს, მაგრამ როგორც ვატყობ, ყველა პროექტი, რასაც ხელს მოკიდებ, შედეგიანია და ყველაფერი ბოლომდე მიკითხავთ ყველა საქმე. საერთაშორისო მუსიკალური სკოლის გენერალური დირექტორი ხართ, უნდა აღინიშნოს და მუსიკალური ნიჭის განვითარების საშუალებას სხვადასხვა მიმართულებებით ქმნით მსოფლიო მასშტაბით თან. რა არის თქვენი მთავარი მიზანი, მაინტერესებს, ნინო, როცა იწყებდით ამ საქმიანობას, რა მიზანი გამოძრავებთ? აიცით ალბათ უფრო სიკეთე, რამე ძალიან მიყვარს კეთილი ადამიანები. საერთოდ კეთილი ადამიანები და ადამიანები, რომლებიც მხოლოდ პოზიტივს ასხივებს, ანუ რომელიც მხოლოდ პოზიტიურ სიტყვებს ამბობს და საერთოდ ქველმოქმედება და განსაკუთრებით ბავშვები, ძალიან მიყვარს ბავშვები და ბავშვების სწორი აღზრდა, მათთვის დახმარება, იმიტომ რომ მე თვითონ ძალიან რთული ბავშვობა მქონდა იმ გაგებით, რომ იმ საქართველოში ვცხოვრობდით ჩვენ, როდესაც სამთლის შუქზე ვიზრდებოდით გაჭირვების გამო და ის გზა, რომელიც მე აი ესეთი რთული გზა და ჩემმა თაობამ გაიარა, არ მინდა რომ ეხლანდელმა თაობამ ნებისმიერ ქვეყანაში, განსაკუთრებით განვითარებად ქვეყნებში ბავშვებმა გაიარონ და მზად ვარ გავაკეთო ყველაფერი ის იმისათვის, რომ ამ ბავშვებს ქონდეთ ლამაზი ცხოვრება, ამ ბავშვებს ქონდეთ წარმატება, თავისთავად ცხადია, მათ უნდა ისწავლონ რა არის შრომა, შრომის ფასია ეს აუცილებლად, შრომის ფასი უნდა ისწავლონ მათ და აი ეს არის ჩემი მიზანი, რომ ახალგაზრდებს დავეხმარო. რადგან ბავშვებზე დავიწყეთ საუბარი, ნინო, 2 წლის არაჩვეულებრივი ბიჭი გყავთ, როდის ახერხებთ სწორედ ამდენი საქმის ფონზე მასთან ურთიერთობას და მის აღზრდას? იცით, მაქსიმალურად ვცდილობ მასთან რა გავატარო, ანუ დილით და საღამოს მასთან ყოველთვის ვარ, თავისთავად დღის მანძილზე ის მხოლოდ ძიძასთან არის, ორ ძიძასთან და გამიმართლა მე ბედმა რომ კი, ეს ნამდვილად გასამართლებელი არის მისი ძიძა და თავს ძალიან კარგად გწდავს და ისე სულ ყოველთვის ვცდილობ რომ ის ჩემ გაკვეთილებს, როცა გაკვეთილებს ვატარებს ძალიან ხშირად ესწრება და ვცდილობ ყველანაირად რომ თან მყავდეს ყოველთვის, მაგრამ რა თქმა უნდა დედის დეფიციტი მასაც აქვს, მაგრამ მუსიკალურ ნიჭს ატყობთ 2 წლის პატარა ბიჭს? იცით, ჯერჯერობით ცეკვავს და ფეხბურთით არის აქტუალებული და ჯერჯერობით ცოტა ადრე ალბათ. კი ბატონო, თუმცა აქვე შეინიშნება უკვე ცეკვავს, მუსიკალური განხრა ძალიან აინტერესებს, დარწმუნებული ვარ და მომავალში მოვიკითხავ რა თქმა უნდა მის შედეგებს ამ მიმართულებითაც. რა ხდება ონლაინ ტრენინგებთან დაკავშირებით საქართველოსთვის მახსოვს ეს დავაანონსებთ? რეგიონებზე იყო აქცენტირება გაკეთებული თუ კი, ანუ რეგიონალური მუსიკალური სკოლების განვითარებაში 2013 წელს რაღაცა წვლილი შევიტანეთ მე და ჩემმა გერმანელმა კოლეგებმა, როგორც მოგახსენეთ წინა გადაცემაში, რომ ჩვენი ინსტრუმენტები ჩამოვიტანეთ, რაღაც სანოტო, ძალიან ბევრი სანოტო ლიტერატურა, სწორედ ვამბობ ალბათ. და გვინდოდა რა თქმა უნდა ონლაინ რეჟიმში გაგვემართა აგრეთვე მასწავლებლებისთვის workshop master კურსები, ანუ კვალიფიკაციის ამაღლება ჩვენ გერმანელ პროფესორებთან ერთად. მასშტაბური და მსხვილი პროექტები. დიახ, და ნუ აქამდე ყოველ შემთხვევისთვის ბარიერად იყო ყოველთვის, ანუ ენის პრობლემა, რომ ანუ თარჯიმანი გჭირდებოდა და ჯერჯერობით აი გაჩერებულები ვართ, მაგრამ ეს არის შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რის განხორციელებასაც ვაპირებ და აუცილებლად გავაკეთებთ ამას და კიდევ მინდა რომ არ გამოგჩეს, რომ 2018 წელს ანუ საქართველო არის ფრანკფურტის სინგების გამოფენაზე მასპინძელი ქვეყანა. ეს სავარაუდოდ 3-4 წლის წინ ჩვენთვის ყველა ნებისმიერ ქართველისთვის იყო ოცნების ტოლფასი და არავის არ ჯეროდა რომ ეს მოხდებოდა და მე ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ყველა იმ ქართულ პოლიტიკოს თუ დიპლომატს, რომელმაც ეს ფაქტი შეძლო და გერმანელები დაარწმუნა იმაში, რომ ქართველებს ნამდვილად შეგვიძლია ვიყოთ კარგი მასპინძლები ფრანკფურტის სინგების გამოფენაზე. აქედან გამომდინარე 2018 წელი ფრანკფურტში არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი ქართველებისთვის რა. რომ ჩვენ არა მარტო ლიტერატურის სფეროში, არამედ ზოგადად კულტურა უნდა ძალიან მაღალ დონეზე წარვადგინოთ.
ეს მარტივად გამოგვდის პრინციპში. მარტივად გამოგვდის, თუ მივალთ უკვე იმ ეტაპამდე, მე შემდეგ უკვე თავის წარმოჩინება მარტივად გამოგვდის. ვემზადებით, ანუ საქართველოს საელჩოც ძალიან აქტიურად არის ჩართული და არაჩვეულებრივად მუშაობს ამ თემაზე. და ჩვენ მოკლედ 2018 წლის დასაწყისში მარტში შევძელით ის ჩვენი ასოციაციით, რომ ფრანკფურტის სახელმწიფო თეატრმა მიიწვია და პროგრამაში აიყვანა თავის პროგრამაში ჩაწერა ქართული თეატრის დღეები, ანუ 2-3 დღის მანძილზე გაგრძელდება და მეკვლავს თუმანიშვილის თეატრი არაჩვეულებრივი 4 სპექტაკლით, ანუ 4 სპექტაკლით, ანუ ეს იქნება მანანა მენაბდის სპექტაკლი წარდგენილი, ეს იქნება რა თქმა უნდა ქალბატონი ქეთი დოლიძის სპექტაკლი, რომელიც მონოსპექტაკლია, თვითონ აქვს ყველაფერი დაწერილი სცენარი მისია, რეჟისორი თვითონ და მსახიობიც თვითონ არის ამ იმაში ძალიან საინტერესო სპექტაკლი, ასევე თამრებსიავას და ზურა გეწაძის სპექტაკლი იქნება ნაჩვენები და მოკლედ ამისთვის ვემზადებით კიდევ ძალიან და თქვენი სტუდიიდან კიდევ თუმანიშვილის თეატრში მივდივარ დანარჩენი დეტალები. სხვადასხვა დეტალის მოსაგვარებლად. იქიდან გამომდინარე რომ ყოველთვის სიახლეზე და ქვემოქმედებაზე ხართ ორიენტირებული, ექსკლუზივებს ვართ თქვენგან შეჩვეული, რა იქნება ნინო ყამბეგაშვილის შემდეგი სვლა? ესე დავარქვათ. ანუ თქვენ გულისხმობთ თქვენ გადაცემასთან მიმართებაში და ზოგადად თქვენს ცხოვრებასთან დაკავშირებით, თქვენს პროფესიულ შერჩევადობასთან დაკავშირებით კიდევ რას შეითავსებდით სამომავლოდ, მაგალითად 5 წელიწადში სათხედავთ საკუთარ თავს და რა მიმართულებით აპირებთ სვლას? იცით როგორც ხედავთ ახლა მე ძალიან ვარ ქვემოქმედებაში ჩართული, აგრეთვე ძალიან ჩართული ვარ აგრეთვე ბიზნესში. საქართველოს გერმანიის საერთო ბიზნეს პროექტებში ვარ ჩართული და ძალიან მაინტერესებს და სამომავლო გეგმებზე 5 წელიწადში მე თქვენთან რომ მოვალ და დავჯდები კიდევ მაგაზე ვიყო. აუცილებლად მოვიკითხავ შემდეგ ნაბიჯებს, საკუთარი თავისთვის როდის რჩება დრო, ოღონდ ამას ვერ ხვდები ნამდვილად. საკუთარი თავი ალბათ ჩემი ცხოვრება ჩემი თავი, ანუ ეს რასაც ვაკეთებ ძალიან მიყვარს და ჩემი განტვირთვა როდესაც ვარ საქმეში და როდესაც მაინც სამსახურია განტვირთვაც. ყოველთვის. ნებისმიერ დროს. არ გქონიათ ის მომენტი, რომ აი დავიღალე ცოტა ხანი დასვენება მჭირდება. ეცით რა, როდესაც ვისვენებ, ალბათ უკრავ და რა ჩემი პიანისტი ვარ და ეს ჩემთვის უკვე როდესაც უკრავ არის განტვირთვა, თორემ ანუ რაღაცას პროდუცირებას ვუკეთებ, ეს არის ჩემი განტვირთვა რა. აბსოლუტურად გეთანხმებით. ფილმს იღებენ თქვენზე კიდე. მინდა რომ ეს დოკუმენტურ ფილმსაც შევეხოთ ორი. კი, ჩვენი ასოციაციის შესახებ იღებს CDF დოკუმენტურ ფილმს და აგრეთვე იძახიან რომ არტეზეც გაშუქდება მომავალ წელს. პატარა ვიდეო რგალი პრომორგოლი უკვე გვაქვს და მოკლედ ეს გადაღებები გრძელდება და ეს ანუ ზუსტად ქველმოქმედებას ეხება ეს ფილმი, იმ ქველმოქმედებას, რასაც ჩვენ ზუსტად აი ამ განვითარებად ქვეყნებში, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში მაჰმადიანურ ქვეყნებში, ანუ მუსულმანურ ქვეყნებში, სადაც ქალების უფლებები აბსოლუტურად დაუცველია და შედარებით ახლა უკეთესად მიდის ყველაფერი ვიდრე აქამდე იყო და ანუ აი ეს არის ლაითმოტივი, რაზეც ახლა ჩვენ ამ ფილმს ვაკეთებთ რომ. კი ბატონო. ძალიან საინტერესო ნაბიჯები ნინო ყამბეგაშვილის ცხოვრებაში, რომელსაც ჩვენ პრინციპში ფეხდაფეხ მივყვებით, ცოტა დავაგვიანეთ, მაგრამ მაინც ავინასყაურეთ და მეთანხმებით საუბართ. თქვენი დღის ფრაზა დაგვიტოვეთ, რომელიც мотиваციას გმატებთ დღის განმავლობაში. ისიც როგორც კი ადგებით და განუხვალ საწალიდან, როდესაც გააღებდეს, უნდა თქვა რამე პოზიტიური სიტყვა. ესეთი როგორიც არის, ну, ვისაც არ უნდა უთხრა, ძვირფას საყვარელო, ანუ პოზიტიურად რომ დაიწყებ დღეს და იტყვი ლამაზ სიტყვას, აი ესე იქნება შენი დღეს. ამიტომ ყველას გისურვებთ. აი ასე ლამაზად ვაგრძელებთ დღეს ნინო ყამბეგაშვილთან ერთად. უღმესი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. კიდევ ერთხელ ვიტოვებთ პირობას, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს და განვიხილოთ იმ მნიშვნელოვან პროექტებს, რომელზეც მუშაობთ. დაუღალავად. უღმესი მადლობა ძვირფასად. მადლობა ნინოს. რჩებით რა თქმა უნდა გადაცემის ფარგლებში, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით, მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით. Life and Style საქართველოს საერთაშორისო პრინტ ფესტივალს უმასპინძლებს, რაც ითვალისწინებს პროექტი და რამდენად მნიშვნელოვანია თანამედროვე ვიზუალური ხელოვნების განვითარებისთვის. ნანა ყირმელაშვილი პრინტ ფესტივალის დამფუძნებელი ნარატივით მოგესალმებით ქალბატონო ნანა. მრავალპროფილური ქალბატონი ბრძანდებით ასე ვიტყოდი, თუმცა ჯერ დავტოვებ ამას საიდუმლოდ, ვისაუბროთ კონკრეტულ ფესტივალზე, რომელიც ჩარშან გაიმართა პირველად. პრინტ ფესტივალი 20 აგვისტოდან 7 სექტემბრის ჩათვლით, რომელიც არამხოლოდ დედაქალაქს, არამედ რეგიონებზე ვრცელდება, რაც ასევე მეტად მნიშვნელოვნად ყურადსაღებია. რა არის ფესტივალის მთავარი მიზანი და რას ითვალისწინებს?
პირველ რიგში უღრმესი მადლობა, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის. მოგესალმებით, პირიქით ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, შემთთვის დიდი პატივია თქვენ გადაცემაში სტუმრობა. რას ითვალისწინებს პრინტ ფესტივალი? პრინტ ფესტივალის იდეა არის ძველი მიტოვებული ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ტექნოლოგიის ვიზუალური ხელოვნების აღდგენა. ეს არის დაზგური გრაფიკა, რა ვიცი, ხელით ბეჭდვა, რომელსაც ბევრი მიმართულება აქვს. ეხლა ჩვენ ოფორტის სერიგრაფია, ქსილოგრაფია, რა ვიცი, უამრავი რამე ძალიან ცნობილი ბევრ კომპონენტს შეიცავს. ეს არის მსოფლიოში არტ და კრეატიული ბიზნესის ერთ-ერთი წამყვანი დარგი და მინდა რომ საქართველოშიც ესე იყოს. წლების განმავლობაში ამ დარგს ძალიან კარგი სპეციალისტები ყავდა და ყავს დღესაც აკადემიაში არის დაზგური გრაფიკის დეპარტამენტი თუ განყოფილება თუ რა ვიცი რა ქვია მუშაობენ ძალიან სერიოზულად, მაგრამ ეს უკვე ციფრულმა ტექნოლოგიებმა ნელ-ნელა ჩაანაცვლა და რა თქმა უნდა ხა ყველაფერი გაადვილებული ჯობია. ბეჭდვითი მედიის განვითარება გახდა, თქვათ მოტივაცია მსგავსი ფესტივალის შექმნისა თქვენი. კი, ეს არის დაზგური გრაფიკის, აი ხელით ბეჭდვის. ყველაფერი ეხლა მე აქ რაღაცა რამოდენიმე ნამუშევარი წარმოვადგინე. ნამუშევრებია კიდე ჩვენს მაყურებელს ეძლევა საშუალება პრინციპში კადრების საშუალებითაც, თუმცა ჩვენ სტუდიაში გვაქვს არაჩვეულებრივი ნამუშევრები წარმოდგენილი სხვადასხვა ხელოვანი. რამდენი ხელოვანია ჩართული? ეს არის მთავარი, უცხოელები და ქართველები. დაახლოებით 100-მდე მხატვარი იქნება ჩართული. ჩვენ 60-მდე ქართველი მხატვარია სხვადასხვა მიმართულებაში. გავაკეთეთ 2 ვორქშოპი, ეს იყო ოფორტის, ჩამოვიყვანეთ ძალიან სერიოზული პრინტმეიკერი ავსტრიიდან, ბიანკა ჩაიკნერი, რომელმაც ეს ოფორტის ვორქშოპი ჩაატარა და ჩავატარეთ მეორე სერიგრაფია, ანუ საქართველოში გავრცელებული უფრო შელკოგრაფიის სახელწოდებით, სადაც სხვადასხვა თაობის 80-იანელები, 90-იანელები, ყველა თაობის მხატვრები, სულ ახალგაზრდა მხატვრებიც იყვნენ ჩართულნი. ეს რუსუდან გობეჯიშვილის ნამუშევარია, ძალიან საინტერესო გოგონა. ძალიან ბევრი საინტერესო ნამუშევარი. ძალიან ბევრი, ეხლა ეს რომელიც შეიძლება რომ აჩვენოს არის ფოტოგრაფებს მიეცათ საშუალება, ასევე თქვენ ნახეთ იურა მეჩითოვი კადრებში ვნახეთ დიახ. ეს მისი ნამუშევარია ეს. ეს არის მაილაშაური. ბევრი ქართველი ხელოვანია. ბევრი ქართველი ხელოვანია. მე კი არ მიყვარს ესე ცალ-ცალკე ვიღაც ხსენდეს ნათია ბენაშვილი. ეს არის ჩვენი ცნობილი კოკა ცხედიანი და საყვარელი მისთვის ყავს ასევე რეგიონიდან აი ეს ბათუმელი მხატვრები არიან. რეგიონები ჩართულია, ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა. რეგიონებია ჩართული. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი აი ეს არის ძალიან საინტერესო ლუკა ცეცხლაძე შეიძლება ვაჩვენებ მაყურებელს ამ ნახატს. ეს ბათუმის თემაზე ლიამ შეგვიქმნა შველიძემ. ძალიან მნიშვნელოვანი. ფანტასტიკური. გამოფენები ჩატარდება, აღნიშნოთ ესეც ქალბატონ ნანა, საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. რომელი ლოკაციებია შერჩეული და რა ფორმატის გამოფენებს ვნახავთ? ესე იგი, ეს იყო გამიზნული და მინდა გითხრათ, რომ ბათუმის კულტურის სამინისტრომ ძალიან დიდი თანამდგომობა გამოუცხადა პროექტს და დაიწყება ყოველთვის ტრადიციულად ყოველ წელს ბათუმში. აქედან გამომდინარე, რომ დაიწყო ბათუმში, სხვადასხვა რეგიონებშიც დავიწყეთ მოძიება რეგიონალური მასშტაბით მხატვრების. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ვორქშოპის პარალელურად ოზურგეთში მიმდინარეობდა ძალიან საინტერესო იგივე ვორქშოპი, ანუ ოფორტის ძველი დაზგა, ყავს მას ძალიან კარგი სპეციალისტები ოზურგეთში, მე ხარ ვიყავი გამოფენის გახსნაზე ჩასული, რომლებიც ასევე ფესტივალის მონაწილეები არიან. ესე იგი, ჩვენ დავიწყებთ ბათუმში, აგვისტოში, 20 აგვისტოს. შემდეგ აგვისტოს ბოლოს გადავინაცვლებთ მესტიაში. ოქტომბერში იგეგმება ღვინის ფესტივალის ფარგლებში თელავში სტუმრობა.
და ოზურგეთში არის კიდე ტრადიციული ალეგრობის ფესტივალი იმ პერიოდში ჩასვლა და ბოლოს თბილისში. ოქტომბრის ბოლო, ნოემბრის დასაწყისში დამაგვირგვინებელი და შემაჯამებელი გამოფენა. არა, ჩვეულებრივი სანახაობა უკვე გრძნობ იმ აურასაც და მოტივაციასაც. ეს სანახაობა გარდა მხატვრობისა ძალიან საინტერესო წინადადებები წამოვიდა დიზაინერების მხრიდან. ანუ მე რა მინდოდა მეჩვენებინა და მინდა ამ ფესტივალის მისია არის ეს, რომ ვაჩვენოთ მისი დანიშნულება. რატომ თქვათ ბეჭდვითი მედია? დიახ. ეს ისეთი მხატვრები, რომელიც ახლა მე უყურებ, აი მაგალითად ნინიკო მორბედაძის ნამუშევარი და ხა ვინმე არ მინდა რომ იკერძო. ძალიან ბევრია, უამრავია, ყველას ვერ განვიხილავ. აქ ისეთი მხატვრები მონაწილეობენ, რომელთა ნამუშევრები საკმაოდ ძვირად ღირებულია და ახალგაზრდა თაობისთვის ძნელია იყიდო. შეიძლება ერთი ნამუშევარი იყიდო მერე წლების მერე მეორე კოლექციის გაკეთება ძნელია. ეხლა ვიცით ჩვენ რომ ახალგაზრდა თაობას თავისი სივრცე აქვს, თავისი ოფისი აქვს, თავისი საცხოვრებელი უნდა დამოუკიდებლა. ეს იძლევა პრინტი, იძლევა ტირაჟირების საშუალებას. ანუ ეხლა ჩვენ ეს დავბეჭდეთ თითოეული დაახლოებით 10-12 ეგზემპლარი. ანუ ექსკლუზიური აქედან სულ ყველა არის ორიგინალი, ყველას აქვს თავისი ნიშანი, რომ ეს არის 10-დან პირველი ნამუშევარი 10-დან მეორე და ეს ყველა ინომრება ამას თავისი სპეციფიკა აქვს, რომ ეს მეორე ძალიანაც რო გინდოდეს ვეღარ შექმნი. ვერანაირად ვერ შექმნი, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ამისი მისია არის, რომ თანამედროვე ხელოვნება და თანამედროვე მხატვრები მოხვდნენ თანამედროვე სივრცეებში და ნუ ვიცით რაც ხდება დღეს ინტერიერებში, ცოტა უზუსტობები, ცოტა რაღაცები არის, თქვენც კარგად იცით, მეც კარგად ვიცი და რატომაც არა, საკმაოდ მისაღებ ფასში შეგიძლია სერიოზული კოლექციის გაკეთება. სწორედ ეს არის ის მთავარი ხაზი, ერთ-ერთი მთავარი ხაზი, რომელიც ამ არაჩვეულებრივ ფესტივალს აერთიანებს, რომელიც შარშან ჩატარდა პირველად, კავდონანა, როგორც გახდება თუ არა ტრადიციული და გაცდება თუ არა ქვეყნის ფარგლებს, ესეც საინტერესოა. იცით როგორ არის ტრადიციული გახდება აუცილებლად, იმიტომ რომ შარშანდელთან შედარებით ძალიან დიდი ინტერესი წამოვიდა ფესტივალისადმი და ზოგადად აი ამ მედიაში მუშაობისადმი. რა თქმა უნდა, ყველას ვერ შევწვდით, შეიძლება ნაწილი მხატვრებისა უკმაყოფილონიც არიან, რომ ვერ მოვახერხეთ ყველასთან კომუნიკაცია და ყველას მოწვევა, მაგრამ დროთა განმავლობაში ყველა ხელოვანი გაერთიანდება. ეცდება რომ ვეცდებით რომ ჩაერთოს. იქნება აუცილებლად ტრადიციული და აუცილებლად დაიწყება ბათუმიდან. საინტერესო ფესტივალი, ძალიან ბრძანეთ კავდონანა, ბრძანეთ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მინდა აღვნიშნოთ ტიბისისთან ერთობლივად კეთდება ეს კეთდება წიგნის ხელოვნების სახლი და ასევე ეს არის ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკის შენობა, სადაც დაგვითმეს სივრცე რომ ჩატარებულიყო. კი, ასეთ მნიშვნელოვან პროექტებში უნდა ჩაერთოს ყველა, მე ვფიქრობ, ქვეყნისთვის კეთდება ეს საქმე. მე არ მინდა გამომრჩეს ძალიან მცირე დრო დაგვრჩა უკვე გადაცემის ფარგლებში, ფაქტობრივად არც დაგვრჩა, მაგრამ თქვენი მეორე საქმიანობა აუცილებლად უნდა აღვნიშნო. ეს არის ბიზნესი, ბიზნესის და ხელოვნების სინთეზი ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ და არაერთხელ გამმახვილებია ყურადღება ქალების ნარატივში სწორედ ამ სინთეზზე. ჩაის ბიზნესი გაქვთ, კავდონანა. ჩაის ბიზნესი. რამდენი წელია რაც ხართ დაკავებული და სად ახდენთ რეალიზებას თქვენი პროდუქციის? ჩაის ბიზნესით დიდი ხანი არა ვარ დაკავებული, სულ 2 წელია, ახალგაზრდა, ახალი ბიზნესია, მაგრამ ნუ ასე ვთქვათ, უკვე თავისი მომხმარებელი ყავს, თავისი ნიშა აქვს. 4 სახეობის ჩაი გაქვთ. 4 სახეობის ჩაი გვაქვს ჯერჯერობით, მაგრამ ეს მთავარი რაც არის, ეს არის ჩვენ მუშაობთ მხოლოდ ძალიან მაღალი ხარისხის ჩაის წარმოებაზე. რეალიზაცია ხდება ჯერჯერობით ადგილობრივ ბაზარზე და ჩვენ ეს ძალიან მოგწონს და ექსპორტზეც ფიქრობთ ალბათ. არის წინადადებები, მაგრამ ჯერჯერობით ალბათ მომავალი სეზონი. ჩვენ ამას აუცილებლად მოვიკითხავთ. ძალიან კარგია სწორედ ის, რომ ადგილობრივი მოსახლეობა გყავთ დასაქმებული, ეს არის მნიშვნელოვანი ხაზი კიდევ. სულ პატარაა თქვენი ბიზნესი, მაგრამ უკვე წარმატებული
წარმატებას აღწევს. ზაფხულში ჩაის შემახსენეთ? ჩვენ ჩაის ქვია ნაგომარი. ნაგომარი, დიახ. ეს არის ოზურგეთის რაიონის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ჩაის სოფელი და დაუტოვეთ თავისი ძალიან სწორად მოიკეცით, დიახ. აი ასეთი მნიშვნელოვანი მიმართულებებით ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ შინაარსიანი და საინტერესო დიალოგისთვის, რომელსაც აუცილებლად დაუბრუნდებით ქალების ნარატივის სერიალში. მე ამის იმედი მაქვს. თუ კომფორტულად იქცენით თავი. დიდი სიამოვნებით გავაკეთოთ შეფასება მე. აუცილებლად რეზუმირება გავაკეთოთ 20 აგვისტოდან 7 სექტემბრის ჩათვლით არაჩვეულებრივი ფესტივალი, რომელშიც ჩავერთვებით ჩვენს ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს. ნანა ყირმელაშვილი პრინტ ფესტივალის დამფუძნებელი და მრავალპროფილური ქალბატონი, აი ეს უნდა ერთი სიტყვა მინდა ვთქვა, დავამატო, როგორც ჩემი პარტნიორი და კურატორი ნანა ზაალიშვილი იტყო და გამოფენა შედგა. გამოფენა შედგა ქალების ნარატივი და ძალიან კარგი კოლექცია შეიქმნა. ნამდვილად არაჩვეულებრივი კოლექცია, ჩვენ ნახეთ კადრების საშუალებითაც რამდენიმე მათგანი და მოგვეცა სტუდიაშიც ამ არაჩვეულებრივი ხელოვნების ნიმუშის ნახვის საშუალებაც, თუმცა კიდევ უფრო სიღრმისეულად განვიხილავთ უკვე 20 აგვისტოდან 7 სექტემბრის ჩათვლით ფესტივალის ფარგლებში. უღრმესი მადლობა ნანა ყირმელაშვილს კიდევ ერთხელ საინტერესო დიალოგისთვის. ასეთი იყო ჩვენი ნარატივი დღეს. ხვდებით ერთმანეთს ხვალ, რა თქმა უნდა, ტრადიციულ დროს ტელევიზიის ეთერში ზუსტად 11-ზე. მორიგი საინტერესო და აქტუალური თემებით. ბედნიერად.